თემა, რომელიც დილდან აუცილებლად უნდა გავშალოთ და არანაკლებ საყურადღებოდა საინტერესო იყო გუშინ მთელი დღის განმავლობაში. საქართველოში 10-დან 4 ბავშვს სისხლში ტყვიის შემცველობა მომატებული აქვს. ყველაზე მეტად კი გადაჭარბების მაჩვენებელი დასავლეთ საქართველოში სოფლებში მცხოვრები ბავშვების შემთხვევაშია გამოვლენილი. კვლევა ქვეყანაში სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა, გაეროს ბავშვთა ფონდის და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის და იტალიის ჯანმრთელობის ეროვნული ინსტიტუტის ტექნიკური და ფინანსური მხარდაჭერით ჩაატარა. საინტერესო კვლევის მონაცემები გუშინ თითქმის მთელი დღის განმავლობაში იყო განხილვის თემა და არც ჩვენ ჩამორჩებით. თათია ჩაბიჩაძე გვერდებ ახლა საქმე ინდირის ეთერში. თათია, დილამშვიდობისა. საკმაოდ საინტერესო იყო და დიდი მოლოდინი არსებობდა ამ კვლევის შედეგების გაცნობამდე. რა გავიგეთ გუშინ იმ მონაცემებით, რომელიც პრეზენტაციაზე იყო წარმოდგენილი? დილამშვიდობის, კიდევ ერთხელ მოესალმები საქმე ინდირის მაყურებლებს. მონაცემები ცოტა განსხვავებული იყო მოლოდინისგან შედარებით. კვლევამ საქართველოს მასშტაბით 2-დან 7 წლამდე ასაკის 1500 18 ბავშვი მოიცვა. მიღებული შედეგების მიხედვით კი დადგინდა, რომ სისხლში ტყვიის დონე 5 მიკროგრამ დეცილიტრზე მეტი 41% აქვს. მაგრამ 5-დან 10 მიკროგრამ დეცილიტრამდე ტყვიის გადაჭარბება 25%, ხოლო 10 მიკროგრამ დეცილიტრზე მაღალი 16% დაუდგინდა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ 10-დან 6 ბავშვი აკმაყოფილებს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ადამიანის ორგანიზმში ტყვიის დადგენილ კონცენტრაციას, რომელიც 5-ზე მეტი არ უნდა იყოს. დანარჩენ 4-ში კი სხვადასხვა დონის გადაჭარბებები ფიქსირდება. გამოკვლეული ბავშვებიდან 16 აღმოჩნდა ისეთი, რომელთაც ტყვიის შემცველობა 30 მიკროგრამ დეცილიტრში აღემატებოდა და ამ ბავშვებთან უკვე დაიწყო გარემო პირობების შესწავლა. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და ცოტა მოულოდნელი შედეგიც კი ეხებოდა სისხლში ტყვიის გეოგრაფიულ გავრცელებას. მოსალოდნელისგან განსხვავებით აღმოჩნდა, რომ მაგალითად თბილისში და ზოგადად აღმოსავლეთ საქართველოში ეს მაჩვენებელი დასავლეთ საქართველოსთან შედარებით გაცილებით დაბალია. ტყვიის ყველაზე მაღალი შემცველობა აჭარაში, გურიაში, სამეგრელო ზემოსვანეთსა და იმერეთში გამოავლინეს. თუ კიდევ უფრო ჩაშლილად შევხედავთ მონაცემს, იმასაც ვნახავთ, რომ იგივე აჭარაში მაჩვენებელი გაცილებით მაღალი არა ქალაქში, მაგალითად ბათუმში, არამედ აჭარის მაღალმთიან სოფლებში 85%, 97%-თან შედარებით. 41% მომატება ნიშნავს, რომ აი ეს ღვარი ძირითადად პრობლემას ქმნის ბავშვების განვითარების კუთხით. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც დღეს გამოავლინა ამ კვლევამ. ანუ ეს მიუთითებს, რომ ჩვენს ქვეყანაში ტყვიის სისხლში შემცველობა არის საზოგადოებრივი ჯანდაცვის პრობლემა, იმიტომ რომ ბავშვების საკმაოდ დიდ რაოდენობას ექმნება ამით განვითარებასთან დაკავშირებული პრობლემები. შექმნილ სიტუაციაში უმთავრესი არის ის, რომ პირველ რიგში ქვეყანამ დაადგინოს ტყვით დაბინძურების წყაროები, შემდეგ კი მოხდეს შესაბამისად გაწერილი ღონისძიებები ამ ადგილების განეიტრალების, იზოლაციისა და მართვის მიზნით. ასევე უნდა ჩატარდეს ეფექტიანი საინფორმაციო კამპანია. მზაობა ამ საკითხებთან დაკავშირებით გუშინ მინისტრმა სერგეი ენკომაც გამოთქვა და მან ასევე ისაუბრა სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერაზეც. შეხვედრას ასევე ესწრებოდა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრიც ლევან დავითაშვილმა. აღნიშნა, რომ პროცესში გარემოს დაცვის სპეციალისტები ჩაერთვებიან. საყურადღებო, თუმცა არავითარ შემთხვევაში საპანიკო და ეს არ არის უბრალოდ ხელოვნურად დამშვიდება მოსახლეობის. ჩვენ გვყავს ბევრი საერთაშორისო პარტნიორი, მონაწილე ამ პროექტში, მათი ცალსახა შეფასებით ეს არის დაახლოებით იგივე მდგომარეობა, რაც 80-იან წლებში იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში და დასავლეთ ევროპაში. კვლევის შედეგებმა დაგვანახა ცალსახა შემდგომი ეტაპების საჭიროება, რომლებიც უკვე დაწყებული არის. ყველა იმ ბავშვში, სადაც აღმოჩნდა მომატებული რაოდენობა, ჩატარდა მათთან და მათი ოჯახის წევრებთან განმეორებით კვლევები, რომელსაც დაემატება გარემოს სინჯების აღება. ხნით ქსელ, სადაც პაციენტი მივა, იქ აიღებს ის და უკვე სინჯის ტრანსპორტირება, ანუ თვითონ პაციენტმა რო არიაროს ამისათვის. რაც შეეხება ხელშეწყობას ამ ანალიზებისათვის, ჩვენ რა თქმა უნდა გქონდა ამაზე კონსულტაცია და უახლოეს დღეებში მოგახსენებთ პასუხს, რა მხარდაჭერას გავაკეთებთ. შევისწავლეთ სხვადასხვა ფაქტორს, რომ გავიდეთ დაბინძურების წყაროებზე. ეს შეიძლება იყოს როგორც შიდა გარემო, ან ის პროდუქცია, რომელსაც ეხება ბავშვი ან ოჯახის წევრები. ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი სამომხმარებლო სამრეწველო პროდუქცია, კოსმეტიკის ჩათვლა და ასე შემდეგ. ისე გარემო ფაქტორებს, მათ შორის ჰაერს, მათ შორის ნიადაგს და წყალს და ასე შემდეგ. ამიტომ ამ დამატების შესწავლაში დაავადებათა კონტროლის ცენტრის წარმომადგენლებსა და პედიატრებთან ერთად ჩართული არიან გარემოს ეროვნული სააგენტოს სპეციალისტებიც, იმისთვის რომ ჩვენ დაბინძურების წყაროებზე გავიდეთ.
ბავშვების სიცოცხლის შემცველობის დასადგენად 2018 წლის სექტემბერ-დეკემბერში ქვეყნის მასშტაბით წარუმატებლობითი მრავალ ინდიკატორული კლასტერული კვლევა ჩატარდა. ცენტრის განცხადებით, კვლევის ფარგლებში შეგროვდა ბავშვების, ოჯახებისა და ქალების მდგომარეობის შესახებ მაღალი ხარისხის მონაცემები, რომელთა შედარება შესაძლებელია საერთაშორისო მონაცემებთან. აღნიშნული გამოკვლევის მიზანია ქვეყანაში ოჯახების, ქალების და ბავშვების მდგომარეობის ამსახველი მონაცემების შეგროვება. ჩვენ შემთხვევაში აღნიშნული კვლევა უნიკალური იყო იმ თვალსაზრისით, რომ ის ითვალისწინებდა ქვეყანაში სასმელი წყლის ხარისხის შემოწმებას და ბავშვების სიცოცხლის ტყვიის შემცველობის განსაზღვრას. მრავალ ინდიკატორული კლასტერული კვლევა საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გაეროს ბავშვთა ფონდისა და დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრისა და ასევე იტალიის ჯანმრთელობის ეროვნული ინსტიტუტის ტექნიკური და ფინანსური მხარდაჭერით ჩაატარა მონაცემები. მრავალფეროვანია კიდევ და უკვე სხვა თემებით უახლოეს მომავალში გახდება საზოგადოებისთვის ცნობილი. მადლობა თათიას, შენც ახსენე, რომ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა და ზემოქმედება ტყვიის შემცველობასთან დაკავშირებით ყველასთვის შეიძლება გახდეს პრობლემა. მსოფლიო აქტიურად ებრძვის ამ საკითხს და ცდილობენ გამოაკვირდნენ ესა თუ ის წყარო თუ დაადგინონ ზოგადად რამდენად მასშტაბური არის პრობლემები ამა თუ იმ ლოკაციაში.